დავბრუნდით ისე ყოველდღიურ რეალურ სივრცეში და თქვენაბად გახსოვთ, რომ გადაცემის დასაწყისში თეო კავთარაძემ ჩვენმა პროდიუსერმა დაანონსა ჭიათურიდან ძალიან მნიშვნელოვანი რეპორტაჟი, რომელიც მან მოამზადა სპეციალურად თქვენთვის. ახლა ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი მალხაზ წერეთელი ჩემთან ერთად არის სტუდიაში, თუმცა მე მინდა მანამდე ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ერთ არაჩვეულებრივ ადამიანს, უკვე შემდგარ, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ჟურნალისტ, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი მასალა გადმოგვიგზავნა, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მას და თაკოფშვენიერაძე ახლა მიეწოდებს პასუხს შეკითხვაზე, რომელიც დასვა ჩვენმა მაყურებელმა და სიუჟეტი, რომელიც მან გამოგვიგზავნა, უფრო სწორედ პატარა ფოტო. თაკო, გისმენთ? ჩვენ სულ ორი დღეა ვეუბნებით მაყურებელს, რომ იაქტიურონ და იმაუწყებლონ რეალურ სივრცეში და პირველი შედეგები უკვე გვაქვს. ეს არის მობილური ჩართვები პირდაპირ ეთერში და ფეისბუქზე. კონკრეტულად კი გიორგი ჟამურელი გვიგზავნის ფოტოს. თქვენ ხედავთ ფოტოზე განათებულ სიმბოლოს, ეს არის ოლიმპიადის სიმბოლო, იმ ახალგაზრდული ოლიმპიადის სიმბოლო, რომელიც სამი თვის წინ ჩატარდა საქართველოში. ჟამურელი გვეკითხება, უბრალოდ ის ენერგეტიკის სამინისტროს ეკითხება, რატომ ანთია ეს სიმბოლო ოლიმპიადიდან სამი თვის შემდეგ ისევ ქალაქში. იმის ფონზე, რომ ჩვენ გვეუბნებიან, რომ უნდა დავზოგოთ ელექტროენერგია და გვაქვს ამის დეფიციტი. დავამუშავეთ თემა და აღმოვაჩინეთ, რომ ამ კითხვის ადრესატი არ არის ენერგეტიკის სამინისტრო, დავუკავშირდით მერიას და მერია გვპასუხობს, რომ განათებული სიმბოლო, ოლიმპიადის სიმბოლო არ აზარალებს ქართულ ბიუჯეტს და რაც თავარია, ისინი ცუდს ვერაფერს ვერ ხედავენ იმაში, რომ ქვეყანამ, რომლის დედაქალაქმა ცოტა ხნის წინ ოლიმპიადას უმასპინძლა, ცოტა ხანს კიდევ აიტანოს სიმბოლო, რომელიც ანათებს ოლიმპიადის სიმბოლო. ძალიან დიდი მადლობა, თაკო, ძალიან საინტერესო, რომ ჩვენ შევძელით პასუხი გაგვეცა დაინტერესებული მაყურებლისთვის და აქტიური მოქალაქისათვის. ახლა კი თეო ქავთარაძე ჭიათურიდან მომზადებული მასალით. თეო, გთხოვთ? გამარჯობა. გამარჯობა, თეო. ბატონი მალხაზი ადგილზეა და ჩვენ ახლა მაყურებელს ალბათ შევთავაზებთ პირველ რიგში ინფორმაციას, რომელიც ჩვენ ჩამოიტანე და რეპორტაჟს ნახავთ ერთად. ქუთაისის ზონალური დიაგნოსტიკის ლაბორატორიის 3 აგვისტოს დასკვნაში ნათქვამი იყო, რომ სოფელ ხალიფაურის სასმელ წყალში აღმოჩნდა ნაწლავის ჩხილის ბაქტერია. შემთხვევით აიღო ადგილობრივ მცხოვრებმა ანალიზები, რომელიც დაჭირდა ლიმონათის 3-ქროს ლიცენზიისთვის და მე მინდა თავად მოგასმენინოთ, თუ რას ამბობს სოფელ ხალიფაურის მცხოვრები ვაზე ჭიოკაძე. დაჭირდა წყლის ანალიზის მიღება. წყლის ანალიზი ქუთაისის ლაბორატორიაში ჩავიტანეს, ზენას მივიღე უარი. კი ბატონო, არ მიმუშავნია, მაგრამ რა ეშველება 5000 მეტკაც, ვინც ხმარობს ამ წყალს, ფასკნარის წყალს, რომელშიდაც არის ნაწლავის ჩხირი და რავის რა არ არის. დაბრკოლება არის ის, რომ წყალი არ არის ნორმალური. Ну, უარგისი წყალია და წყალი თუ არ ექნა ლიმონად, ისე როგორ გამოუშვით? და რომ არამხოლოდ სოფელი ხალიფაური მარაგდება ამ წყლით, ასევე ეს წყალი მიეწოდება კიდევ 5 სოფელს, 4 სოფელს უკაცრავად. ეს არის წირქვალი, მღვიმევი, ზოდი და დარკვეთი. თქვენ კადრში ხედავთ კადრებს, რომელიც გადავიღეთ სოფელ ჭიათურაში. ეს არის ფასკნარის წყლის სათავე ნაგებობა, რომელიც წლების წინ პირველად 1991 წელს დაზიანდა მიწის ზღვის დროს, თუმცა ბოლო რამდენიმე წელი, ათეული წელია ფაქტობრივად მთლიანად გამოსულია მწყობრიდან სისტემა. პირველად როცა მაღაროთი დაზარალდა სოფლები, ეს წყალი გამოიყარეს მუხის მთიდან, ეს იყო 70-იანი წლების ბოლო. მას შემდეგ ეს წყალი მიეწოდება უკვე 30 წელზე მეტია 5 სოფელს და ჭიათურის მოსახლეობის 15%. მე მაინტერესებს პირველად გაკეთდა ასეთი ანალიზი წყალთან დაკავშირებით, ანუ ლიმონათის გამოშვება რო არ მოეფიქრებინა ამ ადამიანს, არავის ეცოდინებოდა რომ ამ წყალში ესეთი პრობლემაა? იცით რა, მე მინდოდა ცოტა მოგვიანებით მომეთხრო ამის შესახებ, თუ როგორ. კი ბატონო, მაშინ მაპატიებ და გისმე ყურადღებით. კი გისმე ყურადღებით. ჩვენ თან გვახლდა მალხაზ ჯაჯანიძე, რომელიც არის გამგებლის წარმომადგენელი წირქვალის ადმინისტრაციულ ერთეულში და თავად მოგვიყვათ თქვენ აი ამ ფასკნარის წყალსაცავზე. სათავენაღეობაში, ხოლო თავარ მილში, ამილიდან გადის პასიენში, რაც შეიძლება სხვა რაც არის აქ მილები უფუნქციო დაწესარჩენილი და არამედ დაგეხმათ არ გააჩნდეთ. ასე რომ ასალეკო და ასკაპი დროს ხდება. აუზი რომელშიდაც შემოედინება დღეს წყალი და ყოველგვარი გაფილტვრისა და ქლორის მიცემის გარეშე მიეწოდება როგორც სოფლებს, ისე ქალაქსაც.
Նինո, պրոբլեմը այս, որ չյոք ադրեպիս ոջախմամ խոլոտ իրգլիմ ծխորեպ նամդենի մե ոջախս միած ադա ինպորմացիա, դանար չենի ոտխի սոպելի պակտոբրի վատ ինպորմացիոլ վակումշի ադամատ հարանայրի ինպորմացիա Ехла визуално ра таме си мито марше, хобаро ларис гвалба, а ми деби арис алианисети, арарис ам вреулида, секите че милија ми тукат, на хотру питко супца. Пиците ромелиц аруе би арис ше мотве боли да арис тукат ара да бинзуре боли, там вези деби тасе ајам чорчоле бит, да ехла из арарис адули, роди са чуен калакс моциле боли, от хоти екси километри, овол грец ахвиде мојит ано да гамо јуле бита, он деби таме си тели запколи. Ми ехлам ше мизли, ори одесит бит гитхат, Ես նազլավիս չխիրի, սայդան շիլվով մոխոդրիլուկոս ասմել ծկալսի։ Դուրը մի աղմոչը դա ռոգործ միտրես դա համդենետ մարկալի է մեր վերգետրույթ, ռոմ ակի խջոված գարեուլից դա շինավուրից խովելևից դա լեշի կրիա այամ ծկալսադենշի Սիտուացիա, սանամ գոմարով գամոստորդը գադադուղը ուղից խալի մայնց միեց իտ բավշոտ, առապերի ույթոմ եսեգի, եսեգի համեն, խոշել է վերցել դա սամուդամուտ, սի մարդլ է տատգին դես խոլասակետ չիրա, խոլա չյոն գզես գավարգոտ Հելի սակարտոլոս գասագոնա, կեմցղոյն լեպիս գասագոնատրով մոգվեշելու, սանամ դավի խոցելիտ։ Հինո, դուքենց իտխաս մի ուբրոնդ է վիտրած թավիդան դամեսույթ, անու այս ծկլիս անալիզի պիրոլա թարգակ է թե բուլա, բաղի բիստույս պեծիալուրատ կաղակ է թե, սա այամ սոպրեպշիմ դեպարի բաղի բիստույս ծկլիս անալիզի, իկաց դաբին զուրեպուլի էր, ատքման ուդա ծկալի, թումցա դրու է բիտ Արո արգամովիտքությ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  Հավատ բետա կոնտրոլից են չի եքիմս, դա ման գուրջի է էրդի ձալիան միշնոլուվան չևար, այդ գույնդարով միված ոտոտ մաղ ուրեբել, սեսարիս ծղլիս կադադուղ է բապ, իրոյլի այուցիլ է բելի պիրոբա, շենտեք էրդլի ծղալչի ունդ ուրից ուետի իոդի, դա ամի շեմտեք, նախիվարի սատի շեմտեք, ուկե ծղալի վարգիսի է դասալևատ։ Թումցայի ուրջ էլզ է, թկաց խիլիս դա բոսնեուլիս կարետխոզ է, առության ամդենատ։ Հո, այս առության ամդենատ չեզլ Մոգի սալմեպիտ, մի սալմեպիտ չու ենց տելի մախուրոտվել, զալի են դիդի մանդումա այսատի շնովանի սակիտ տեղորանից մանդած չուենի կալածիտ չուենի ռայոնից, զալի են շնովանի են չուենի ուսախլովիտվիս, այս կլի սիստեմեպիս պրոբլեմ Այսեր ուղղատ հիգիտի սակիտքեպիր ումրեմից դեմ դեմ գադայիճատը մինդարու ես խոլոպերի ավստան։ Միրու էլի գիտան գամունդին էր, որ մենք ադրեմ պարկուս վատնի ունդերդի մարդլած պաստնարի սատավինակիպուվարումելից Դա ես եկո ձալիան նուշելովանի ռամեր ումրզաց ինգերտրա ճերտում անգանումի թավիս վալդեպուրի պաշի։ Չեմ գոմ ուկ էր ոտեսած ես կոմպանիա պակտի ուրատ կարգոտոպրադամիս չեմ գոմ չեմ ույդ ախալի կոմպանիա, ես ամցկի սիստեմ է վիզբերի տատասխոյդ բիլի, որ սամարդլ է բիլված մատալ հետոլովաշի,
Რაიმე ხელშეკრულებაში არსებობს რაიმე ვალდებულება, რომელიც არის ჩადებული და სახელმწიფო რამდენად ერევა ამ ვთქვათ პრობლემის მოგვარებაში და აკონტროლებს, მონიტორინგს უწევს იმას, თუ როგორ ახერხებს წყლის ვთქვათ შემოწმებას, წყლის ხარისხის შემოწმებას კომპანია. როგორც კომპანიის მხრიდან მე მაქვს ესე როგორც ინფორმაცია, მათ არანაირი ვალდებულება ამ კუთხით არ გააჩნიათ, ამასთან ერთად არ გააჩნიათ ვალდებულება წყლის მიწოდების კუთხით და შესაბამისად რა თქმა უნდა ვალდებულება აბსოლუტურად მოხსენილია, აქედან გამომდინარე ეს პრობლემები, რომელიც დემდე მივიდა, ფაქტიურად რა თქმა უნდა, ეს მოყვება პრინციპების განმავლობაში და სამწუხაროდ ვერ მოხდა. და არა მინდა ხაზი გაუსვა ერთი იმას, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის სამინისტროში გაერთიანებულ ხალხთან ერთად შეხვედრები არაერთხელ ჰქონდა, იქიდან გამომდინარე, რომ ვინაიდან ამ წყლის სისტემის გარკვეული ნაწილი გაერთიანებულ წყალმომარაგებას სარგებლობს, იქიდან გამომდინარე, რომ საბოლოოდ უბის გადაეცემოდა ეს ქსელები და სამართლებრივად როგორ გაიყვეოდა, საბოლოოდ მინაიღებდა პასუხისმგებლობას ამ ქსელებთან დაკავშირებით. ამ შეხვედრების შედეგად ფაქტიურად რამოდენიმე ჯერ შეხვედრის შემდგომ თითქოს საბოლოო კონსენსუსამდე უნდა მივსულიყავდი ჯორჯია მანგანეზის ხელმძღვანელობასთან ერთად, იმისათვის რომ ან მუნიციპალიტეტს ამოეღო თავის ვალდებულება ეღო, ან კიდევ შესაბამისად გაერთიანებულ ფასს დარჩენოდა ეს სისტემა. ბატონ სუხა, თუ ეს კომპანია უარს აცხადებს თავისი ვალდებულების შესრულებაზე და ამას სახელმწიფო ვერანაირად ვერ აკონტროლებს, როგორ შეიძლება მოგვარდეს პრობლემა მოსახლეობის ასარგებლოთ? აქ ალბათ თქვენ გესმით, რომ ძალიან დიდ პრობლემასთან გვაქვს საქმე, მით უმეტეს როცა წავს ამ სასმელწყალს მოიხმარენ ბავშვები, პატარები. რაბერკეტები არსებობს იმისთვის? კომპანია დღეს მზად არის იმისათვის, რომ ეს წყლის სისტემები აბსოლუტურად ჩამოიცვალოს, ვინაიდან ეს არის გარკვეულ ხარჯებთან დაკავშირებული. აქედან გამომდინარე, რომ როდესაც საკითხი დაისვა, მუნიციპალიტეტი წამოიჭედა თუ არა ამ წყლის სისტემებს, დღევანდელი ჩვენი საბიუჯეტო სახსრებიდან გამომდინარე, შეუძლებელია თქვენი სატუმბო სადგური 250 კილომეტრი ქსელი მუნიციპალიტეტმა აიღოს თავის ვალდებულების ქვეშ და შესაბამისად მისი რეაბილიტაცია განახორციელოს. ამიტომ საუბარში იყო თავდაპირველად, რომ გარკვეულწილად კომპანია თუნდაც მუნიციპალიტეტის ხელში გადმოვიდოდა ეს სისტემები, დახმარებოდა ერთჯერადად იმისათვის, რომ პირველ ეტაპზე ოპერირებისთვის, გარკვეული ავარიებისთვის, სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის ერთჯერადად რაღაც გარკვეული თანხები ყოფილიყო კომპანიის მხრიდან წარმოსული. მაგრამ საბოლოოდ ეს შეთანხმება ვერ შედგა. შესაბამისად, მე მინდა გავუსვა ხაზი, რომ გაერთიანებულ წყალში ასევე თვითონ სამინისტროში განხორციელებული გარკვეული ცვლილებების შედეგად ეს საკითხი, რომელიც ძალიან დიდი ხანის განმავლობაში მუშაობდა, ვერ მიიღეთ საბოლოო გადაწყვეტილებამ, ესე რომ ვთქვათ, ბევრი შემაფერხებელი გარემოებები ჰქონდა. თორემ მუნიციპალიტეტი ძალიან დიდი მადლობა ბატონ სუხა, ჩვენ დაგიბრუნდებით შეკითხვით. ეხლა ბატონი მალხაზია ჩვენთან სტუდიაში, ბატონი მალხაზიანეთელი. ბატონი მალხაზ, არიღებს ვალდებულებას კომპანია ის ხათაშორის თეოსაც არზე ძალიან უკმეხად და მკაცრად პასუხობს, რომ მას შეუძლია რომ არ გაქვს ეს პასუხი კონკრეტულ შეკითხვებზე, ამ შემთხვევაში სახელმწიფო წარმომადგენლები. წყალი მე მაინც ვფიქრობ, რომ არის სტრატეგიული დანიშნულების სახელმწიფოსთვის. რა ბერკეტები გააჩნია სახელმწიფოს და თუ არანაირი ბერკეტი არ გააჩნია, თვითონ როგორ უნდა მოაგვაროს თავისი მოსახლეობის პრობლემა? დიახ, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. თქვენც გადაცემა რეალურ სივრცეს უცავ ახალი ფორმატით გასვლას და წარმატებებს და ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ არ არის პირველი შემთხვევა ეს გადაცემა, თქვენი გადაცემა, რომ დაინტერესდა ჭიათურის პრობლემებით. კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ ამისათვის. ნომერ პირველი პრობლემაა ჭიათურის მუნიციპალიტეტისათვის სასმელი წყლით მოსახლეობის მომარაგება. უკვე წლებია მიდის ამ თემაზე საუბრები, მაგრამ რეალური შედეგი არ ჩანს. ბერკეტები, ჩვენ ვერ მოვთხოვთ ჯორჯიან მანგანეს, რომ მან შეასრულოს რაღაც ის ვალდებულებები, რომელიც არაუღია. როცა ის საბადოზე შემოვიდა 2007 წლის 1 იანვარს, ის შემოვიდა საბადოზე ყოველგვარი ვალდებულების გარეშე. მას არ ხელშეკრულებაში არანაირად არ არის არის შეკრულება, მან გაკოტრების მართველისგან იყიდა ქონება. ეს ქონება მას არ შეიძლება, არც ჭირდებოდა, მაგრამ მაშინდელმა მთავრობამ გადაცა, რომ ეს უნდა ყოფილიყო მის ბალანსზე. მას არ გააჩნია ლიცენზია სასმელი წყლის მოპოვების, მას არ გააჩნია ლიცენზია სასმელი წყლის მიწოდების მოსახლეობაზე,
ეს არის დანაშაული და ამ დანაშაულში სახელმწიფო და ქვეყანა უნდა ჩაერიოს აქტიურად. ბერკეტი არის ის, რომ მიმდინარეობს მოლაპ, არ ყავს პატრონი. ის ამბობს, რომ ეს კი არის ეს ჩემი ქონება, მაგრამ მე არ პატრონობ ამას, რაც არც მაქვს ამის ვალდებულებას ადმე და ვერც ჩვენ ვნახავთ ვერცად ამ ვალდებულებას. და არ პატრონობ. ბოდიშ კიხშეთ გაწყვეტინებ. დღეს ზუსტად ველაპარაკეთ ჩვენ ჯორჯიან მარგანეს წარმომადგენლებს და მათ ზუსტად მათ სამართლებრივ, ასე რომ ვთქვათ, ხარეზე ილაპარაკეს, როცა მათ არანაირი ვალდებულება არ აქვთ. ანუ როგორ ჩანს ისინი ამ ვალდებულების გარდა არსებობს მორალური ვალდებულება, ის რომ ავიღოთ ამ ვალდებულებების შესახებ. ბიზნესი გულისხმობს მორალურ ვალდებულებას. 2014 წელს გარემოზე მიყენებული ზიანის 99% მოდის ერთ მუნიციპალიტეტს. ეს არის ჭიათურის მუნიციპალიტეტი. ეკოლოგია ნიადა არამანტო სასმელი წყალი, ნიადა ატმოსფერული აირი დაბინძურებული, იქ სადაც ღია კარიერული წესით ხდება მანგანუმის მოპოვება, ინფრასტრუქტურა, ყველაფერი დარღვეულია. ეს გარკვეულ ვალდებულებას უჩენს მათ, რომ ამ მუნიციპალიტეტისათვის თუნდაც კეთილი ნებით გაიღოს რაღაც და გააკეთოს შესაბამისი სამწყლის რეაბილიტაცია. მათ როგორც მითხრეს რაღაც ორსოფელში, პერევისაში და მღვიმებში დავიწყეთ და გავაკეთოთ რაღაც, მაგრამ ეს არის ზღვაში წვეთიო რომ არის ნათქვამი. მე მინდა ვთქვა, რომ სხვათა შორის მათი ასევე მუშამოსამსახურებია დაზღვეული ყავთ მათ და 13000 ადამიანი, ეს არის მუნიციპალიტეტი, იმიტომ რომ წვავე ნაკლებობაა სტაციონარული საწოლების რაიონში, 13000 ადამიანს 80 კილომეტრი უწევს, ესე იგი, სამედიცინო სერვისების მიღება. აქ მთავარი არის ამჟამად, უკვე ფიქრის დრო აღარ არის, თავრობის ძალიან შესაბამის უწყებების ძალიან ესეთი ენერგიული ჩარევა. იმ მოლაპარაკებებში, რომელიც უშედეგოდ მიმდინარეობს 2013 წლის თებერვლიდან დღემდე, ეს არის მოლაპარაკება ჯორჯიან მანგანეს ადგილობრივ ხელისუფლებასა და გაერთიანებულ წყალმომარაგებას. ზუსტად ეს შეხვედრა შედგა დღეს და როგორც მათ დაკვირდნენ, ერთ დაახლოებით ერთ კვირაში გაირკვევა ყველაფერი და ეს დამსახურება ალბათ გადაცემის, იმიტომ რომ გახმოვანდა ეს გადაცემაზე, ამ თემაზე იქნებოდა ლაპარაკი და ალბათ მოინდომეს ამ შეხვედრას. თუმცა მივესალმები ყველა შეხვედრას, რომელიც შედეგით დამთავრდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ფიქრის დრო აღარ არის. გადაწყვეტილებებია მისაღები აუცილებლად და აქ მთავრობას აქვს განსაკუთრებული როლი. ე ჯორჯიან მანგანეზე არის კომპანია, რომელმაც 9 მილიონი ანი ბიუჯეტის მქონე მუნიციპალიტეტს მიაყენა 358 მილიონი ლარის ზიანი გარემოს. ეს არის სამთავრობო სტრუქტურის დასკვნა, გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის დასკვნა. და შესაბამისად სახელმწიფოსაც გააჩნია ბერკეტი, რომ ჩვენ გარკვეულწილად დამნაშავე კომპანიას მოვთხოვოთ რაღაც, ან ვალდებულება თუ არ აქვს გაუჩინოთ ეს ვალდებულება, რა თქმა უნდა შეთანხმებით, რა თქმა უნდა ზეწოლის გარეშე. მე იმას არ ვარყოფ, რომ თვითონ ეს საბადო ქვეყნისათვის არის სტრატეგიული ობიექტი, ჩვენი საექსპორტო ნედლეულში თუ რამე გვაქვს და ლომის წილი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წილი ფერაშენოდნობს და მანგანუმს აქვს, ამიტომ ისინი დიდ საქმესაც აკეთებენ. მაგრამ თუ უნდა შევწიროთ ეს მუნიციპალიტეტი მანგანუმის მოპოვებას, ნუ ეს უკვე და მოსახლეობაც მათი კონსტიტუციური უფლებების დარღვევით ეს უკვე გამოდის. თუმცა ერთი რამ მინდა დაგისვათ, მაინც ესეთი კითხვა ამ წუთას რაც მომივიდა. ბატონ სუხათანმა უფრო ალბათ ეს შეკითხვა და ბატონ ახას ეს თუ მიპასუხებთ ამაზე ძალიან გამეხარდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, იმ შემთხვევაში თუ ვერ მოხერხდა კომპანიასთან, კერძო კომპანიასთან ამ თემაზე მოლაპარაკება და მათ იუარეს ამ პრობლემის მოგვარება, არსებობს თუ არა ვთქვათ ის საშუალებები, რომ სახელმწიფომ თავად აიღოს თავის თავზე ამ შემთხვევაში? ბატონო სუხათ, თქვენ გესმით ალბათ ჩემი შეკითხვა, და თავად სახელმწიფომ გააკონტროლოს წყლის ხარისხი სისუფთავე, რადგან ამ ტერიტორიაზე ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც არიან თქვენს დაქვემდებარებაში. იქნება თუ არა თქვენთვის ეს პრიორიტეტი, რომლითაც თქვენ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართავთ? ნამდვილად მინდა აღნიშნო, რომ ეს თემა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ლაპარაკობთ, რომ წინახელისუფლებამ თუნდაც ეს ქონების სახით გადაცა და არანაირი ვალდებულება არ აქვს კომპანიას, ამასთან ერთად ლაპარაკობთ არსებულ პრობლემებზე, მაგრამ ეს შეიძლება, რომ მუდმივად ამ პრობლემაზე ვისაუბროთ. აუცილებლად უნდა შედგეს შეთანხმება ჩვენს გაერთიანებულ წყალს და ჯორჯია მანგანეს შორის, იმისათვის, რომ საბოლოოდ სამართლებრივად გაერკვეს ამ სისტემების ბედი
გვაიღებს მუნიციპალიტეტი, რა თქმა უნდა, გარკვეულ პასუხისმგებლობას, რომელსაც ნამდვილად ვერ გავექცევით და არც გავექცევით ჩვენ ამ შემთხვევაში, მაგრამ რა თქმა უნდა, გარკვეული ფინანსური მხარდაჭერა იქნება ამისათვის საჭირო, რომ მუნიციპალიტეტმა ეს პროექტი აიღოს და შეძლოს. ბატონო სუხად, ეს კომპანია სახელმწიფოში ხომ გადასახა ციხდის და ალბათ არწმუნებული ვარ არ ამცირეს. შეიძლება თუ არა თქვენ სახელმწიფოს მოთხოვოთ ამ გადასახადის ის ნაწილი, რომელიც წარდგება ამ პრობლემის მოგვარებას? რა თქმა უნდა, კი ბატონო, შესაძლებელია, მაგრამ ერთი რამე მინდა აღვნიშნო, რომ ის რომ კომპანია გადასახადებს ის ეს ბუნებრივია და ესეც უნდა ხდებოდეს ნორმალურად და ყველგან ეს ხდება, ნამდვილად აქ არაფერი გასაკვირი არ არის, მაგრამ იმის გარდა არსებობს კიდევ გარკვეული ვალდებულებები, თუნდაც რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, ეს ეს ვალდებულებები არ არსებობს. ეს რომელზედაც ბატონი მაღაზი საუბრობდა, ეხლა მუნიციპალიტეტი, რომელიც მართლაც ამ მანგანუმის მოპოვების შედეგად ძალიან ძვირ მდგომარეობაში იმყოფება, აქ არის მარტო სახელმწიფოები ვალდებულებაზე საუბარი, რომელიც ეს კანონით ეკისრება ყველა კომპანიას და ნებისმიერ ერთგული კომპანია იქნება თუ პატარა ინტერესალმა იქნება და უკვე. ბატონ სუხად, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი შეხვედრა უკვე შედგა და გუშინაც იყო ერთ-ერთი შეხვედრა, რაც უკვე თეომახსენა. მე მაინტერესებს, ვთქვათ, აი როგორ ფიქრობთ, როდის მიმართავთ, იმიტომ რომ რეალური სივრცე როგორ წესი მონიტორინგს გაუწევს ყველა იმ პრობლემას, რომელსაც დააყენებს ამ გადაცემაში და ჩვენ ყოველთვის დაუბრუნდებით თემებს, როგორ გადაიჭრა პრობლემა, როგორ მოგვარდა. მაინტერესებს, როდის აპირებთ, რომ დააყენოთ ეს საკითხი, ვთქვათ, უფრო მაღალ დონეზე და პასუხს როდის ელოდებით? დღეს ჰქონდა მე საუბარი უშუალოდ როგორ გაერთიანებულ ხალხთან, ასევე ზოგია მანგანეზის ხელმძღვანელობასთან. ეს შედგა შეხვედრა გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიაში, სწორედ ტექნიკური საკითხი გაიარეს იმისათვის, თუ ტექნიკურად შესაძლებელი იქნება, რომ გაერთიანებული წყალი გამოეყოს სალკე ამ სქემას რეალად ამ ანუ ქსელებს და მან დამოუკიდებლად ანუ მისი რეზერვუარების გამოყენების გარეშე განახორციელოს ფუნქციონირება და ქალაქის წყალმომარაგება და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჯორჯია მანგანეზი კიდევ ფაბრიკონების სახით აღწერს მეანად რა სიტუაცია, რა მდგომარეობა დღეს და ჩვენ შევთანხმდით, რომ მომავალ კვირის ბოლომდე სადღაც ეს შეხვედრა შედგება გაერთიანებულ წყალს, ჯორჯია მანგანესსა და უკვე მუნიციპალიტეტ ჩვენ შორის და საბოლოო გადაწყვეტილება ალბათ იქნება მიღებული სამართლებრივად, თუ რა მიმართულებით უნდა წავიდეთ და საბოლოოდ როგორ უნდა გადაწყდეს საკითხი. დიდი მადლობა, ჩვენ ზუსტად ამ პერიოდისთვის დაგიკავშირდებით, რომ გავიგოთ როგორ იქნება საქმე. ბატონო, ახლა თქვენ ალბათ ძალიან ცოტა დრო დაგჭირდება, მაგრამ თქვენ ფაქტიურად ერთ წუთში შეგიძლიათ ჩამოაყალიბოთ თქვენი თავი საქმე. თავი საქმელის არის, რომ საკითხი არის სასწრაფად გადასაწყვეტი. ერთ შევეხები მხოლოდ ბაღებში დადგა დროებითი ფილტრები და ამ დროებითი ფილტრების გამო პრაქტიკულად ყველგან მოვიდა კარგი ანალიზის დადებითი პასუხები და აღდგა მხოლოდ ერთ ბაღში ველოდებით პასუხს და შესაძლებელია შესაძლებლობებით იმ დადებით პასუხს, რომ იქაც აღდგება მანამდე, არ არის სწავლა განახლებული. ამიტომ გამოსწორდა გარკვეულ, მეც აქ მიმართავ შესაბამის უწყებებს, რომ სასწრაფოდ მიიქნეს დროებითი ღონისძიებები მიღებული, რათა რაიმე ეპიდემიოლოგიური აფეთქება არ მოხდეს მოსახლეობაში, აი ამ დაბინძურებული წყლის გამო. ეს წყალი სხვათაშორის მიეწოდება 10-14 დღეში ერთხელ. ეს დაბინძურებული წყალიც კი ტექნიკურ წყალად რო გამოიყენოს ამის საშუალებაც არ აქვს. მეორე, ჩვენთან იყო ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, მქონდა მე ამაზე რამდენიმე შეხვედრა და იმის გამო, რომ ჩვენ იყო პროექტი 10 მილიონიანი პროექტი, რომელიც ევროპის რეკონსტრუქციის ბანკი აფინანსებდა. ეს რა ვიცი, რატომ ამოვარდით 28 მუნიციპალიტეტიდან ჩვენი რაიონი 4-3 რაიონი ერთად გამოიყეთ და აუცილებელი ალტერნატიული მოძებნა, ალტერნატიული პროექტის, რომ ეს განხორციელდეს და ის დიდი სამთავრობო, ეს საკითხი უნდა გავი, ეს არის გლობალური, ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და სამთავრობო ზონეზე უნდა გადასწრო. ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს და აუცილებლად მოგიწევს როგორც გადაწყება ეს პრობლემა. ხვალთელება ბუთხუზიგიმას პინძლებთ. პარასკევს გიორგი ახვეტელი უშავებს თქვენთვის, მეორ შაბათამდე გემშვიდობებით. თქვენ უყურებთ ყოველდღიურ რეალურ სივრცეს. იაქტიურებთ.